მოგესალმებით coffee squad, ჩემი სახელია REDZERGი, aka leaguelogy და ამ ვიდეოში გამოგიგდეთ. Fortnite-ის live team-დან ამოჭრილ კიდევ ერთ full gameplay-ს, სადაც ვითამაშე ლეგენდალური ხელი GRIGALA-სთან, NOTPRO-სთან და Nikita-სთან ერთად. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე სასილო ხელი, რაც კი მითამაშია Fortnite-ში ამ ხელს გარყოფილა რაიმე სახის ხოცვაჟლეტო ან ბევრი skill-ები უბრალოდ, ძალიან ბევრი ხადაბო მომენტები გადაგვხვდა თავს და სასაცილო და უბრალოდ მინდა რომ ეს სახალისო მომენტები თქვენს გაგიზიაროთ, მაგრამ სანამ ეს ვიდეო დაიწყება როგორც ყოველთვის თქვენს რაღაცას, თუ მოგეთმობთ ეს კონკრეტული ვიდეო ძალიან გთხოვთ რომ დატოვოთ thumbs-up-ი, ასევე თუ შეიძლება ხალხს ერთად წყვეტოთ ჩვენს subscribe-ი და თუ მოგეთმობთ ჩემი ჩვენს კონტენტი გააზიაროთ ეს ვიდეო თქვენი პერსონალური Facebook-ის გვერდზე. რა თქმა უნდა, მეგონებაც ნახონ. მოკლედ coffee squad კიდევ ერთხელ დიდი მოპყრობებისთვის და იმედი მოგეწამათ ეს ვიდეო. ამასთან ერთად არ დაგავიწყოთ რომ NOTPRO-ს და GRIGALA-ს channel-ის ლინკები იქნება დაბლა დისკრიფშენში. და რა ვიცი, დიდი თქმულება იქნება გადახვიდეთ მათ channel-ზე, გადახედოთ მათ კონტენტს და მოგეწამათ, რა თქმა უნდა, წყვეტოთ ჩვენს subscribe-ი. მოკლედ კიდევ ერთხელ peace, ახლა კი გავგაზია კიდე. ჩემი ხო არ გადაო. GRIGALA-ს ჩვენ გაგეჭი და ხო გახსოვს ფამფები, ეხამდე ჩიდება მე იარები ლურჯი პროსტა. ხო, ამხანის მე. ამას მოსწრებს და ბაზარია რა. ამხანს მე შემახსენე თამაში თუ დამავე და უნდა გადავარე სტარტა. დიგლიმა. ნუ სტარტს ამ გონებს და თუ იმ ნუბს დანოქავთ ხაფანგით მომოკლევინეთ რა მისია მაგ. აუ ხაფანგსო დემიჯი დაუნერფეს ნახეთ? კი, 65 დაშტ და მოგდო. მოდი ხარ? ადგება ნიგეთ. შილდი აღარა. ორღათ დავაით ბიჭები, გაუძელით მომაკ რაღაცეები. დაიცეთ, დაიცეთ, დაიცეთ. არ მოკლარ, მოკლარ, მოკლარ. არ მოკლარ, რა რა დაქენი. ან თუ თქვენ აიღე? არა. ორ გადა. ჩეკის მეკიდი მომენტ რა. სადა? გამოდი, გამოდი, გამოდი. დაიჭირე, ესეც აი. ანუ და. თოთგანს შევიმინე ის. ერთი წვიგას დაგაქვს. გავს დაგავ, მაგრამ შოტგანს თუ არ გაქვს. ხუთად რა ხავს. მე იმდენი ფარმა მეკიდები აგეთ მისაკავენო. უდა კიდე უნდა იყოს რა ტიმ ერთი გასმინე. ამ შეგან თუ იყოს ის ხარ ხდება ყოველშო. ან თქვი ის გინდა ფლორჯი. მოდი ნატრო, მოდი, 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 აჰა. ზუსტად მო. მოდი, მინი ცხოვდა ვარ და. აჰა, ეს ეს წაჟი. არა, არა, ხარი მაქ. მაშინ ამას იგი არის ის გრიგალ. იგი მოდი მოქს. გრიგალ ლურჯე მოთხს მოგიტანე. მოდი რა ზეგ, მოდი, მოდი, მოდი. ჩე რა მასავერა, მაგე. ამე. აი, საიც. ო. ა მე ორი ლურჯე მოთხის დავაგდეთ მაგ. ნიკი ლურჯე მოთხს დაეუფლე. ერთი პატარაშული ხო არა გაქვს? არა. არა, დიდი და საკავები ვერ გიეთ. ჩარი. ამფია ჩემთან. დავაი.
ო, ჩუპაჩუპსი რა მაგარი მიიღო ფილა და. ლეგალ მინის კიდე ოვერსას. სადა წავალო? Шотган цхები ხო არა გაქვს ცოტა. Ну а что дядя? Nikit Grigala, ხო იცი? კი არა, Grigal Nikita, ხო იცი? ერთადერთი მოთამაშე არის Fortnite-ში, ერთადერთი მოთამაშე, რომელიც ქვას ორ მაგად იმატებს. რო ურტყავს? დაბერია. Epic Games Mania მიანიჭა ეგ უპირატესობა. გაგვანდე მე მექანიკა. აო. მე გავშორე შეხოვს ვიდეო. ეგ ძალიან ძლიერი მექანიკა არის. მექანიკები. ხომ შეგავიკეთ ფამკლაზე აკეთე ესთან. აი, ხე ისე იმტრევა რომ ვერ ვიგებ 50 როგორ დაუტოვოჩი. ოსკარი აქვს. მინესტობა. ვაფშე გასალუტია საერთოდ. რა, აბა ოსკარი. მინები ჩემთან, აა, აი ჩავერებს, აა, აი ჩავერე. დალებია. ბიჭები, კიც ვაგდებე ჩემთან, რამე რო იყოს. მას გარის ხასახული ფრენ. გურცახში არის, გურცახში. გრიგალ იმ დღეს გასოს მე და შენ 2-2 კილით დავამთავრეთ თამაში? ხო, მაგარი გამიხდეს. ისეთი შეგძება კონტა გეგონება ერთი 20-ი კაცი დავხოთ და ხიგლებს რო შეგადეთ ბოლოში იმენა 2 კილი მე და 3 იმაც. ისეთი ბეისი ქონა გაკეთებული მან დრო იმენა დედა მოე. გოის მაგ ბეისი რომ მოვიგე მე იმაში ახალი მოდი რო არის. ხო. ეგ ავაშენე და იქ მარტო დიგლებით მოიგე 16 კილი შეხოვადებს სო. მართლა? აა. რა იყო ჩემ? არა ჩამომიგრიეს ბიჭო ეგა. სკუოდებში ძნელია იმენა დედას უცხნა. ხო, ეხლა არა მოიგრიე, და რა ასე ფაშები გასანგზაში რა. აზი ამ მოიხალ. ხო, ხომ ფაზე ხო ხე. ან თამაში წარმოიდგინე მოსაწევი რომ გამოვიდეს და ეწეოდა ცოტა ხანი არ ყდებოდე ხო აზე ხარ. ანუ ტონი მონტანას პონჩი იჭიტებოდე რა. ტყუებს უძლებდე. რა სისულელე იქნება და გადავა. მეჩანიკა გა. წარმოიდგინე მინიგანით რო დადგები და რომ მიუშვებ და რო არ ყდები ცოტაღანი. აუ აი ხახო წავედით მიაგიშენებთ ჩემი იმედი კონდეთ.
ახე რამე ჩემი გაქ მეც ვიცა საღონს პიო მილა გავს და ვარდები აუ ჩემი ვინ მაში მიამოვდივარ დაედიტა თუ არა ბიჭო ვერ გავიგედაო ნახე ღმერთს ვიცა უკან ბრუნდები რომ დავაედით ვარ და ვაჭერტნო კეთს რომ დაედით ეს სწორად აბა უს ხალეში რო თუ დამოვალე მე არა დაო აუ დამიედით ნიკი დავიტანჯედაო აა რალოჩი გამოდით ბრატ მოდით სამეცი მინდოთ ო ეს რაბოტია დიდი შილდი ხალეში დაო აა მოდით ჩემთან არ გინდა დიდი შილდიე მან და რაკეთ ხო ვიცი ეს სტანეს ხალეში მინებს ვაგდებ თუ სტაკავთ ვინმე ამიგი თუ გინდა მე ავიღე სამარაკო ჰაი გონს რა? ვახახი, ხახი, ხახი ჩემთან. სად? აა, თილტეთან. ხო არ გადაო, ბეკ გავარ, ტყი ღმერთ ვარ არსებობს, აუ. ცხოვრებაში გავსი არ გამერტყავს, მე გონი ჰანტინგი. აა, კარჩე, საუსვეს ეს წარმოიდგინე 2002 არიან ეხა. ხო არ გადაო, ბეკ გავარ. თამაში არის, ნორმალი არის. სად? 290 ძაან, სად? ჰანახე. დე დისკორდ. დედის კვარტალი? რეზერგა ნახე. ოპა, სხავინა. გადა, როგორ უნდა გეცხრიე, რა ვიცი. ერთი ჩაძაღდა. ა, თავს აიდან დაუსნაი. ეს ანუ გამის დედა უნდა მოხმა. ბრავალ ახალთა ზუგნა. აქ იდეა რო შეხო. ხوار გადა ჰაი გრაუნდს ვიგებ რა ის ხალე ადგილი რო ვარ დიდი ჯეტპაკი თავდა ეს ბოს სადარია აი ძალიან მაღალი ადგილი რო ვარ ა რაღაც მთა ხო ბაზარი არა ბიჭო როკკასელი ანუ როკკასელი როგორ არის იმ ქართულად რა მოწესტი არის რა ო ზონა მეკა მაგაო ქუისასახლე როკკასელი ხო ბაზარი არა ეგ რა პონტია, იცით, დიზნისის როარი, ხო იცით, ფილმი რო იწება, კეთ მულტფილმები. მაგის პონჩი არის. როკეტები არ გაო? კი, მე მაქვს კაც. ენა ყორიო. აი, აი. გვირაშავენ, გვირაშავენ. ფროსარი. ეგენი გაურაშავენ ძალიან მალე. ერთი გასნაიპერს. მარა, ოი, გარდა გასნაიპერს, კიდე გორძი გაიგე, გორძი შუ. ჩემთან კაც. ესე გარდა გასნაიპერს, მოგაზიათო ჩვენ. ის ურასავ, ბიზია. ვერცი ზედა. ა, ჩააძაღლეთ? რა იღოთ ჩემ? ზონა, ზონა. აუ რა ხალე ზონა ამის თითა შევი. ბაზუკა ხო არა გაქვს თვითონ მე და ლეგენდარი იმას მოგცემთ აი ყუმბარ კორცს. პამპი თუ არის ტაქტიკალი ან რამე მომის. ნიკი მოდი. მოდი, მოდი. ვაშა. შილდი დაგიგდე ნიკიდიკ. და ეგირჩევნი ამას? მე ანუ გაუშვებ რა ნიკიტას თუ რამეა, ხო აზე ხარ და მაგ პონჩში. ეი ხალხი, ჩვენ სადაც ვიყავით? ჩვენ სადაც ვიყავით? დიდ მთაზე. ვიღარ ძად გასაშვებად. მეზე გაუშვებ. მოდი ნიკი, მოდი მალე გაგიშვა. ა გაგიშვა? დავაი, მოდი. კაჩე, კაჩე, კაჩე. მოდი ძან მაგ 3-2-1 ახტი. დავაი, დავიდა. კაცი იყო დავინახე 3-2-1 ახტი ნიკი. დავაი, მეც. მოდი ჩვენთან. 3-2-1 ახტი გრიგა. წავ, ოპა! ყველა გაგიშვით! დავაით ბიჭები!
ზონას მოდის მადა იწოდეთ. იკაიფე პირველი ვეზე გაგიშვით სიყველა და ოპა ხალხი აშვენებს, აშენებს ე ნორსისზე გაიხედეთ, დასის ზემოთ ეგრევე. აუ აქ რა კარი ჰაიგრაუნდი. აუ გუსკინოდია, გუსკინოები არის. ახლა ხე აუ, რა საკაიფო დაგმეი და ნახე. უფ, გავარტყიფ ასე კომენ გონი, ორკას თან ერთდროულად. აი წავა, წავა. აუ, ხوار. აუ, შეიჭამა ეს. დაეჭამა. და მოიწმა უნდა. ერთი დავარდა, ერთი გდია ვაფშე. კიდე ერთი დავარდა, ერთი გადარჩა. ნუბია, უსკინო ქერა. ნოუადან, ას. ოპა, ჩადაღდა ესეც, ჯიჯი.